ვინ უნდა დაგვერბია ჩვენ, როდესაც არავინ არ იყო იქ, მოვიდნენ ავტობუსებით და გაიქცნენ ისევე, როგორც მოვიდნენ. Da, Amnesty International, Sachie, Heba, Chuen Guaxos, Mzgausi, organizație bismir, ca te bulim în schade, mi-a uzda, eu sunt mai ca și rebit, Chuen Basi, America, Sel, Chiromel, Mats, este tu ca tu pțcale, și ga, prava, uzda, eu sunt mai sis, dar beva, da, ma, da, mi-a nebizgan obiectura, Chuen Mermo, ismit, rat, ma, unda, Tavari, Aris, Chuen Twis, Cartueli, Halkis, Motho, na, șes, Rudes, Arak, Mișnul, Bom, Tauroba și Minik, Neba, როდესაც ხალხი ითხოვს რაღაცას, ეს უნდა გაკეთდეს. Იმიტომ რომ ხალხმა აირჩია მთავრობა და ხალხის დაკვეთა უნდა შესრულდეს, რა თქმა უნდა. Ჩვენ გავიმარჯვეთ გუშინ, ჩვენ მოახერხეთ ჩვენი ზნეობის და ღირსების დაცვა და მსგავსი რამ საქართველოში აღარ უნდა განმეორდეს. Ესეთი მცდელობაც კი აღარ უნდა იყოს, რომ ვიღაცა გამოვიდეს და სექსუალური აღვირახსნილობის პროპაგანდა გააკეთოს. Საქართველო არის ეს, ყველამ დაიმახსოვროს და ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ესეთი რაღაცები დაუთმოთ. 19 აპრილის აქციაზე, ნაციონალური მოძრაობის მიერ გამართულ აქციაზე. Ჩვენ დავინახეთ ძალიან ბევრი LGBT საზოგადოების წარმომადგენელი ამ აქციაზე. Თუ ისინი არიან ადამიანების უფლება დამცველები, როგორ შეიძლება ადამიანის უფლება დამცველი უჭერდეს მხარს მოძალადეს, რომელმაც გააუპატიურა პატიმარი, რომელმაც აწამა პატიმარი ქუჩაში ჩახოცა ადამიანები, დევნილები გამოყარა თავის საცხოვრებლიდან. Ისევ დევნილებათ აქცია თავისივე ქვეყანაში მეორეჯერ. Გუშინ იყო პირველი დღე ამ 9 წლის მანძილზე, როდესაც მე დავორწმუნდი, რომ საქართველოს ყავს ქართული პოლიცია. Მათ ხელი არ აწიეს აქციის მონაწილეებზე და არ დაგვარბიეს, მართლა როგორც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა 9 წლის მანძილზე. Gușin ინო შუბლაძე პირდაპირ ამბობდა, რომ ჯურებით CMS-ო მოძღვრებაო ხალხიო. Სად CMS მანახი კადრი მეთქი და მე თვითონ დავგმობესეთ ფაქტს. Მეც უფლება დამცველია CMS მომხი არაზუს არავა. Arau, ჯურებითო, მისდევდნენო. Ჯვარი ხელში მოძღვარ, ჯვარი ეჭირება, აბა, ხმალი და ის ხوار ეჭირება ეხა. Nu gădamriet, ra. Scamiți ეჭირება ეხა, ra uqo, zog scamiți ეჭირება.